გადაცემა იმედის გმირების შემოქმედებით მაჯგუფ მამზადება დაჯილდოების ცერემონიისთვის დაიწყო დღეს 12 კაციანა ჟიურიმ 12 საუკეთესო გმირი გამოავლინა. ასევე უკვე ცნობილია ჟიურის რჩეულიც. გადაცემა იმედის გმირებმა მთელი წლის განმავლობაში მაყურებელს 42 ისტორია უამბო. დასკვნითი ცერემონია კი დეკემბრის ბოლოს გაიმართება, სადაც მაყურებელი იმედის გმირის 2012 მოკლე ტექსტური შეტყობინებით გამოავლეს. 12 გმირის შესახებ კი კვირა საღამოს 5-საათიანი ქრონიკის დასრულებისთანავე გადაცემა იმედის გმირებში გახდება ცნობილი. აღრესად დიდი სოციალური ფსიქოლოგიური ნიშნულობა და გავლენის თვალსაზრისით არის ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ ეს მაგალითები თითოეული ძალიან გაგვიჭირდა აგვერჩია, იმიტომ რომ თითოეული სიუჟეტის გმირი არის ნამდვილად სამოქალაქო გმირობის ტოლფასი. ძალიან რთული იყო ამ პროექტში თვითონ ჟიურის წევრებისთვის მონაწილეობა, იმიტომ რომ 42 გმირი გმირია და იქედან 12 გმირის არჩევა ძალიან რთული იყო. ნუ შეირჩეს სხვადასხვა კრიტერიუმებით. ეს გმირები რეალურად არიან სწორედ ის მისაბაძი ადამიანები, რომლებსაც თითოეულმა ჩვენთაგანმა, ჩვენი საზოგადოების თითოეულმა წევრმა უნდა მიბაძოს. რეალურად არის ეს დეფიციტი დღეს საზოგადოებაში, მიხარია რომ ეს პროექტი არსებობს.